ანვარჯიშის სკოლა, 10-მდე მოსწავლე და ქართული ანბანის შთაგონებით შექმნილი ბოდიფონტი. ორი მეგობრის იდეა დღეს უკვე რეალობად იქცა. მოძრაობებით გაცოცხლებული 33 ასოს ისტორია ასე დაიწყო. ერთ დღეს ქუთაისში პატან ემსიწვერიძისა და დავით აბულაძის შემოქმედებითი საუბარი უნიკალური ქართული შრიფტის შექმნამდე მივიდა. მათ პატარა ტანმოვარჯიშეების დახმარებით ქართული ანბანის გაცოცხლება მოძრაობებით გადაწყვიტეს. შემოქმედებითი კამათის დროს დაიბადა ეს იდეა, რომ მოდი ასე ხوار გავაკეთოთ. Ну თავიდან იდეა იყო ის, რომ ბავშვები ფეხზე უნდა დაგვეყენებინა და ისე უნდა გადაგვეღო, მაგრამ რაღაც ცოტა სურიალისტურად ჩანდა უკვე ეს რეალობაში რო გადმოგვეცა და მერე მივხვდით რომ თურმე უნდა დავაწვინოთ და ზემოდან გადავიღოთ. შესაძლებელი ასე არის მხოლოდ, სხვანაირად სამწუხაროდ არა. ასე შეკრიბეს 10 პატარა ტანმოვარჯიშე და მიზნის განხორციელება დაიწყეს. ტანვარჯიშის სკოლაში ფოტოების ტესტ ვერსიებიც გადაიღეს. მიღებული ფოტომასალით ორი ფოტოგრაფი კიდევ ერთხელ დარწმუნდა, რომ მიზანი შორს სულაც არისო. ვიცოდით რომ იქნებოდა რთული და აი მე მაგალითად მეცა დათოსაც გვეგონო რომ რაღაცას ობგერებს დავწერდი ძალიან იოლად და რაღაცას ცოტა გაგვიჭირდებოდა პირიქით მოხდა ფანტასტიკა ბავშვები რასაც ქვია ძალიან მაგრად იმუშავეს ტრენერებმაც მწვრთნელებმაც მშობლებმაც სხვათა შორის რამდენიმე ესწრებოდა გადაღების პროცესს შირჩე ტანმოვარჯიშეების გუნდი ფორმა და ფერი დაინიშნა გადაღების დღე და ქართული ანბანიც კიდევ ერთხელ განსხვავებული ფორმით გაცოცხლდა. სირთულეების მიუხედავად პატარა ხელოვანებისთვის ეს პროცესი საინტერესო აღმოჩნდა. ყველა მოძრაობა, ემოცია და შთაბეჭდილება, რაც გადაღებების დღეს გადახდათ, მათი ცხოვრების დაუვიწყარ რამბებად იქცა. პირველ მე დედა მითხრა და როცა გავიგე რომ ამ პროექტზე ასოები უნდა გამოგვესახა, ძალიან გამიხარდა. თავიდან მეგონა ძალიან ძნელად რო გავაკეთებდით და გაგვერთულდებოდა და გაგუჭირდებოდა, მაგრამ პროცესი იყო ძალიან სასიამოვნო და კარგად უმხიარულობდით, კარგად მიდიოდა პროცესი, თან ვიმხიარულეთ და თან ცოტა გაგვიჭირდა კიდეც. ჩემს მეგობრებთან ერთად რო ვაკეთებდით ამასლებს, კამერა რო გიხედავთ ამიდან ძალიან სახალისო იყო და ძალიან მომეწონა. ჩემთვის ყველაზე რთული ასო იყო და კარგად ვიხალცეთ, კარგად გავაკეთეთ. ზოგი კარგი იყო, ან ზოგი კარგი იყო, ზოგი ცუდი. ხანდახან ცოტა წელიც გვეტკინა. მე ნუ მომეწონა, იმიტომ რომ ჩემი სახელისას პირველი ასოა და მაგიტომ მომეწონა ეგას. და ისედაც ლამაზი იყო. 2020 წელს ორი ფოტოგრაფის იდეების შეჯერება და შეხვედრა რიგითი სულაც არ აღმოჩნდა. პროცესში ჩაერთნენ მასწავლებლებიც და ბევრი იდეით საერთო მიზნისკენ სწრაფვა გააგრძელეს. მიზნად კი ქართული ანბანის უნიკალურობის პოპულარიზაცია დაისახეს. ჩამიჯდა რაღაცნაირად იდეაში, რომ ძალიან ლამაზი დარჩებოდა ეგ ყველაფერი და სურვილი გამიჩნდა ძალიან დიდი, რომ აი დავხმარებოდი მთელი სულით და გულით. ეს საბოლოო ჯამში იდეალური რაღაც საოცარი გამოვიდა რა და ძალიან დიდი მადლობა მათ და ბავშვებს და ყველას ვინც მონაწილეობა მიიღო ამ პროექტში. გადაღებების შემდეგ ორმა ხელოვანმა ფოტოების გრაფიკული დამუშავება დაიწყო. საერთო გადაწყვეტილებით წითელი და თეთრი ფერი გადაწყდა. ასე აღმოჩნდა გაცოცხლებული ქართული ანბანი დავით კაკაბაძის სახელობის ცენტრალურ გალერეაში. გადაღებიდან დაბრუნებული უკვე რო გადავიტანეთ ეს მასალა პირველი ეფექტი იყო ის, რომ ვაუ, რა მაგარია. ბევრი დუბლის გადაღება დაგვჭირდა ამისთვის, რომ ეს კონკრეტულად ეს მონახაზი მიგვეღო. შედგა გამოფენაც და შეხვედრა ქუთაისელ სტუმრებთან. ყველა მხრიდან გვაინტერესებდა აზრი და საკმაოდ ისეთი, აი ჩვენ თვითონაც თავდაჯერებულები ვიყავით ამ ყველაფრით და კმაყოფილი და ნუ საზოგადოება მითუმეტეს და ეს ჩვენთვის დიდი სტიმულია იმისთვის, რომ შემდეგ კიდე უფრო რაღაცა ამაზე უკეთესი რო გავაკეთოთ, ესე რომ ვთქვა. მისი რთული იყო, გაცოცხლებულ ქართულ ანბანთან ერთად ბავშვების ემოციებიც უნდა გამოჩენილიყო. იდეის ავტორების ჩანაფიქრი შესრულდა. ამ კედლებზე ახლა ქართული ანბანი პატარა ტანმოვარჯიშეების შესრულებით გაცოცხლდა. მე რო უყურებ, პირდაპირ გეტყვით, მიამაყება. აი ეს სიტყვა მახსენდება პირველად. გვამაყობ, რომ მე და ჩემმა მეგობარმა პაატამ ეს პროექტი განვახორციელეთ ფრთების შევასკით, ჩვენი იდეა აბსოლუტურად რეალობად ვაქციეთ. ეს არის საამაყო. დახმარებაც ბევრი ქონდა, ხელშეშლელი ფაქტორებიც ბევრი ქონდა, მაგრამ
მაინც რო თქვით, ის გავაკეთეთ. და ეს საამაყოა. ბევრი სირთულის მიუხედავად დღეს ორი მეგობარი ბედნიერია, რომ შემოქმედებით საუბარში დაბადებული იდეა რეალობად აქციეს და ბავშვებთან ერთად ახალი ისტორია დაწერეს. ყველა ასობგერაზე რაღაცნაირად მაინც სანკმაყოფილები ჩვენც, აი მოწვეული სტუმრებიც, ბავშვები კონკრეტულად პირველად შეხედენ რაღაც ამ თავიანთ თავებს, ასე რომ ვთქვათ, რომელიც ყველაზე მნიშვნელოვანია, რომ ეგ დარჩება ისტორიაში, დარჩება როგორც თანამედროვე ისტორიას ჩვენ ვქნით ხო ადამიანები. პროექტის ავტორების მთავარი სურვილია, რომ ამ ამბავმა საქართველო მოიაროს და ყველა ქალაქსა და სოფელში საკუთარი სათქმელი ამ ფოტოებით გააჟღეროს. პირველი ქართული ბოდიფონტის ისტორია კი დაიწყო. არაერთი გეგმითა და მიზნით ახალი თავგადასავლები იგეგმება, რომ გაცოცხლებული ქართული ანბანი წლებთან ერთად მომავალმა თაობებმაც გაიცნონ.